სამხრეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ორ მხრივ ისროლა გრძელდება. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ფრონტის ხაზზე ყველა მიმართულებით ირღვევა. აზერბაიჯანულ არმიას დაჭრილები და დაღუპულები არ ყავს. სომხური მხარე კი უკვე მშვიდობიან მოსახლეობის დაღუპვის შესახებ იუწყება. სომხეთის სამხედრო პროკურორი გევორგ კოსტანიანი არ გამორიცხავს აზერბაიჯანული მხარის დივერსიების გამო, რომელსაც სომხურ არმიაში მსხვერპლი მოხვა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართოს. აზერბაიჯანს სომხეთის საზღვარზე ორ მხრივ ისროლა რამდენიმე დღეა განახლდა. გასულ კვირას შეტაკებას ხუთი აზერბაიჯანელი და სამი სომეხი ჯარისკაცი ემსხვერპლა. დნეპროპეტროვსკში ტრავმა აფეთქდა, დაშავებულია 9 ადამიანი, აფეთქებამ ქალაქში პანიკა გამოიწვია. აპრილში დნეპროპეტროვსკში ტერაქტების სერია მოხდა, თუმცა დღევანდელ შემთხვევას სამართალდამცველები ტერაქტს არ უკავშირებენ. აფეთქების სხვა ქალაქის ცენტრში ნომერ პირველი ტრამვაის გადაადგილების დროს გაისმა. ინციდენტის შედეგად 9 ადამიანმა სხვადასხვა სახის დამწვრობა მიიღო. აფეთქებამ გზავრებით სავსე ტრამვაიში პანიკა გამოიწვია. აფეთქების ხმა გავიგონე, რომ მომტრიალდი ცეცხლის ალი მაღლა იყო ასული და მთელ ტრამვაის მოედო. ხალხი თავის დაღწევას ცდილობდა, პანიკაში ჩავარდი და გავიქეც. ერთი თვის წინ დნეპროპეტროვსკში 6 ძლიერი აფეთქება მოხდა. ბომბები ტრამვაის გაჩერებასა და რკინიგზის სადგურზე აფეთქდა. დღეს მომხდარ ინციდენტს სამართალდამცველები დენთის გაუფრთხილებელი მოხმარებით ხსნიან და ტერაქტს გამორიცხავენ. თუმცა მომხდარ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. მეზობელი რეგიონიდან დნეპროპეტროვსკში მოქალაქე ჩამოვიდა. მონადირის მაღაზიაში დენთი და ვაზნები შეიძინა. ნაყიდი ნივთები ტრამვაიში აიტანა, სადაც ძალიან ცხელოდა და თვითაალება მოხდა. მონადირემ პირველი ხარისხის დამწრობა მიიღო. აფეთქება უკრაინაში ევროპის ჩემპიონატის დროს მოხდა, თუმცა დნეპროპეტროვსკის საფეხბურთო მუნდიალს არ მასპინძლობს. უკრაინაში მილიონამდე ფეხბურთის გულშემატკივარია ჩასული. კიევის სტადიონთან უკრაინა-შვედეთის თამაშის დაწყებამდე იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. ექსპრემიერის მომხრეები ქვეყანაში პოლიტპატიმრების პრობლემების მიმართ საერთაშორისო მედიის ყურადღების მიპყრობას ცდილობდნენ. სამართალდამცველებმა ალყაში მოაქციეს აქტივისტები, რომლებიც ტიმოშენკოს სურათებით ხელში სტადიონთან შეიკრიბნენ. აქციას ფეხბურთის მატჩისთვის ხელი არ შეუშლია. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი რუსეთში განვითარებულ ბოლოდროინდელ მოვლენებს ეხმაურება. ვაშინგტონი რუსეთში 12 ივნის დაგეგმილ დემონსტრაციამდე ერთი დღით ადრე ოპოზიციის აშკარად დევნის გამო შეშფოთებულია. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის ვიქტორია ნულანდის განცხადებაში აღნიშნულია ოპოზიციის ლიდერების ბინების ჩხრეკა 6 მაისის მოსკოვის დემონსტრაციის გამო დაპატიმრებები და მიტინგზე სამართალდარღვევების ახალი კანონი. The United States joins 12 ივნისის დემონსტრაციის ორგანიზატორების დაკითხვაზე დაბარება აქციის დაწყებამდე ერთი საათით ადრე აშკარად მიზნად ისახავს დემონსტრაციის მსვლელობისას მათი ქუჩებიდან ჩამოშორებას. ხელისუფლების ბოლოდროინდელი მოქმედებები სიტყვის თავისუფლებისა და შეკრების თავისუფლების შეზღუდვის მიზნით კანონის სუბიექტურად აღსრულების შესახებ სერიოზულ შეკითხვებს წარმოშობს. ამწუთებში მოსკოვში ოპოზიციის მიერ ორგანიზებული მილიონიანი მარში იწყება. აქციაზე მისვლას 50,000-მდე ადამიანი აპირებს. ორგანიზატორები დემონსტრანტებს მოუწოდებენ პროვოკაციებს არ წამოეგონ. პარალელურად ალექსეი ნავალნი, ილია იაშინი, სერგეი უდალცოვი და ქსენია სობჩაკი საგამოძიებო კომიტეტში დაკითხვაზე იმყოფებიან. დღევანდელ აქციას გუშინ ოპოზიციის ლიდერების ბინებში ჩხრეკის ოპერაცია უწყობდა. ალექსეი ნავალნის ბინაში ჩხრეკა 13 საათს გრძელდებოდა. ცნობილმა ოპოზიციონერმა ბლოგერმა სამართალდამცველების მოქმედებას უკანონობა და აბსურდი უწოდა. ნავალნის ბინიდან დოკუმენტები, კომპიუტერები და პირადი ნივთები წაიღეს.